ახალი რეგულაციები ავტომფლობელებისთვის მიმდინარე წლის ივნისიდან ჰაერის ხარისხის დასაცავად კონტროლი მკაცრდება. ყველა ის ავტომობილი, რომლის მიერ გამოყოფილი გამონაბოლქვი ვიზუალურად საეჭვოდ იქნება მიჩნეული, სავალდებულო შემოწმებას დაექვემდებარება. მსგავსი ფაქტების დაფიქსირება და რეაგირების მოხდენა მოქალაქეებსაც შეეძლებათ. 2025 წლიდან კი მძღოლები ვალდებულები იქნებიან, რომ ავტომობილებში განფილტრავი მოწყობილობა, კატალიზატორი დააყენონ. ცვლილებები ბოლო კვლევებმა განაპირობა, რომლის მიხედვითაც დასტურდება, რომ ჰაერის ხარისხის მთავარი დაბინძურებელი სწორედ მანქანის გამონაბოლქვია. როგორც ვიცით, ამ მიმართულებით გარკვეული არის მოქმედებები, კერძოდ გარემოს დაცვის ზედამხედველობის სამსახური, როგორც ვიცი, აქტიურად არის ჩართული ამ ნაწილში, ისაც ვიცი, რა ვთქვათ, აპირებენ უკვე შეძენას ამ მოწყობილობებს, რომლის მეშვეობითაც მოხდება გარე ინსპექტირება გამონაბოლქვზე. ასე რომ აქტიურად მუშაობა მიმდინარეობს და მეიმედი მაქვს, რომ ზაფხულის თვეში უკვე იქნება ინსპექტირება გზებზე.